მთავრობის 4-წლიან პროგრამას პარლამენტი დაჩქარებული ტემპით 4 დღეში იხილავს. პენსიები, ჯანდაცვა, სოცუზრუნველყოფა, განათლება, სოფლის მეურნეობა, სოციალისტური პროგრამა, არჩევნების წინ რამოყვება ვანო მერაბიშვილის 20 მილიარდიან დაპირებას და ამბობს თუ არა სააკაშვილის ხელისუფლება უარს ბენდუკიცის თავისუფალ საბაზრო ეკონომიკაზე. ახალი პრემიერი ამტკიცებს, რომ ციფრები ეკონომიკურად გათვლილია, თუმცა არსებობს სერიოზული საფრთხე, რომ დაპირებული მილიარდები წინახად ისევ ბიზნესს დააწვება. Riskebi, რომელიც საქართველოს ხელისუფლების ახალ პროგრამას ახლავს თავ. Ისევ გაიზრდება საქართველოს საგარეო ვალი, დიდძალი ფულის ემისიის გამო კი მოსალოდნელია მკვეთრი ინფლაცია, რაც ფასების კიდევ უფრო ზრდას გამოიწვევს. Cine s-a arșeunat în Taurobis economicul și politica în pătrat socialul datul sotide. Irpova rom chelii suple bismierți, armate bula cera tchuli reformi sicete sa zuga de obis didna tilze, arasa fulodă a fost argebeli falu matundana. Mie vizdeli garantia sub sacartoloși, sofismenul producția, minimum gaur magdeba, am otkitli zganolbași, da esari kneba polot, ce ni mikțeva, Sapsu Farot, este crema, constatația emisorului, Slevis Ganolbaši, Sapsu Kavširi, dar Mukolebuli, Sopris Mirneuna, Sapsu Farot, Cerkei de Varizalian, Čamorčenini, da este Arizalian. 4-წლიანი სამოქმედო გეგმით 20 მილიარდი ლარი, რომლის მობილიზების იმედი ახალ მთავრობას აქვს, სოფლის მეურნეობასა და 4 სოციალურ მიმართულებაზე გადანაწილდება. 100 დოლარიან პენსიას, საყოველთაო დაზღვევასა და 100,000-ობით ოჯახზე გაცემულ 1000 ლარიან ვაუჩერს ეკონომიკური ბუმი და გარანტირებული 300,000 ახალი სამუშაო ადგილი უნდა მოხვდეს. Ce probleme sunt mașinii? Ce zali am beuri probleme? Că dacă ușpe pierde, ce ni s-a tot tema arisu, arar se vops, gada ușpe pierde probleme. Ce nu ar fi? Scheli supleva, romelmat, uzda sa mi sahe obis gada sa hade ceau ibaret, ci ina murbe de bizganda, ce am uimat, eksi sahe obis gada sa hadam de ce nu ar fi? Scheli supleva, romelmat, și am țira gana cu tine, te-ai bimert ulei, magra, tavari este, n-au dulat arar, tavari are ce nu ești, rom, uprometi sargebele mi, osmo sahe obam, stole da iau ce lebi, uprometi sa mușa uad gilișe, uprometi, uprometi, helșe sahe bi gahtes, a este sulebe. Populismul datustului politicii sponze tauisupali economicii principii, dar heli suplebi distanțireba analiticosebistui sulucronateli hteba. Ახალ პროგრამაში სოციალურ პრიორიტეტებს ექსპერტები საარჩევნო ინტერესებით ხსნიან. ინფლაციის საფრთხე ყოველთვის არსებობს, მეთუმეტეს თუ ადგილი აქვს თქვათ ჭარბი ფულადი ინექციებს უშუალოდ სამომხმარებლო დანიშნულებით, ყოველთვის ჯობია საინვესტიციო დატვირთვა კონდეს თანხებს და არა სამომხმარებლო, ეს ზოგადად ჭეშმარიტება. მერაბიშვილის ეულ პროგრამაში ფარულ ეკონომიკურ რისკებს ხედავს ეკონომისტი პაატა შეშელიძე. Mă picro pro am valdebule bebis gasanag de blat. Tan robas adre tu bian mo teba sam dan erti gada tu telebis an sami gada tu telebis mireba. Gada se gada bis gazda ეგრე მართული, მაგრამ შეუძლებელი არ არის. მეორე იქნება ფულის დაბეჭდის მცდელობა, ანუ ინფლაციის მცდელობა. მესამე ვალების აღება. ეკონომიკური პროგრამის წარმატებაზე მთავრობის კაბინეტში პასუხისმგებლობა ახალ მინისტრებს გადანაწილდება. Pata Trapaidzem da misma 25 კაციანმა გუნდმა გამოყოფილი 900,000 ლარით მთავრობის 8 წლის წარუმატებლობა მოკლევადიან პერიოდში უნდა გამოასწოროს.